სანი იყო მაგალითად რამდენადაც მე ვიცი ლაშა ჟვანი თავის დროზე და არა მხოლოდ ფონდის სახელით მოვიწვიეთ ის დღეს აქ არამედ აი ამ ისტორიის მოსაყოლადაც ლაშა შეგიძლიათ გაიხსენოთ თქვენი პირველი ემოცია და შეხვედრა კათოლიკოს პატრიარქთან როგორც ვიცი ძალიან პატარა იყავით როცა პირველად შეხვდით მას მადლობა ინგა განსაკუთრებული ძალის ხო არ მჭირდება გახსენებისთვის იმიტომ რომ არის ადამიანის ცხოვრებაში ბავშვობაში განსაკუთრებით რომელიც რაღაც ბუნდოვნად გახსოვს მაგრამ არის რომელიც იმდენად ეფექტს ახდენს ადამიანის ცხოვრებაზე რომ მთელი ცხოვრება ამახსოვრდება უწმინდესთან შეხვედრა ჩემი პირველი სწორედ ასეთი იყო და არა მარტო პირველი მეორეც და მესამე შეხვედრაც ბავშვობაში 91 წლის იანვარი იყო ძველით ახალწლამდე შობის მერე პერიოდი და სიონის საკათედრო ტაძარში საღამოს მოვნათლეს იმის გამო რომ ბებია გარდამეცვალა და მისი უძმენესობა იმ პერიოდში პატრიარქის სახლში სიონის ეზოში ცხოვრობდა საპატრიარქოს არ ქონდა რაიმე სხვა ისეთი განსაკუთრებული შენობა და საღამოვით სიონის ეზოში სეირნობდა ხოლმე რომ გამოვედით ნათობიდან ჩემანათლიამ თქვა ირინა მაისურაძემ ის პედაგოგი არის ახლა სკოლის დირექტორი არის და აი ილიაო და მიმიყვანა მის უძმენესობასთან კარგად მახსოვს ისეთი კარაკურის საყელოთი ლაბადა ეცვა მის უწმინდესობას და მაშინ დამლოცა გულში ჩამიკრა და ეს იყო ჩემი პირველი შეხება ხოლო შემდგომ მოგვიანებით უკვე 99 წელს 98 წელს მაგოდეთ პატარები ვიყავით როდესაც გრიგოლ ჩეგოგიძემ მიგუყანა რამოდენიმე ახალგაზრდა მის უწმინდესობასთან ასევე იმავე სახლში და შეხვედრა იყო დაახლოებით საათნახევრიანი, იმიტომ რომ გერმანელი სტუმრები იყვნენ, კინოხელოვანები და რომ გამოვდიოდით, სტუმრები რომ გამოვიდნენ, მე გამოვედი ბოლოს ოთახიდან. და გამოსასვლელში არ ვიცი რატომ, მაგრამ შემოვტრიალდი. მისი უწმინდესობა იდგა თავის მაგიდასთან, ტახტთან და ჯვარს გასახავდა. აი ეს ჯვარის გადასახვა მუდმივად თარმზდებს მთელი ცხოვრება. საოცარი მომენტი. დაახლოებით მე მოგვიანებით. კი ბატონო, კიდევ გვექნება საშუალება. მე მინდა ეხა მამაბიძინასთან გადავიდე შეკითხვით და შემდეგ ხალბატონ მზიაკაცაძესთან და ხალბატონ ეთერთან. აი რაღაც ესე თანმიმდევრობით უნდა გადავანაწილოთ. დიდი მადლობა მამაო, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგვიყევით რამე პატრიარქის შესახებ. ეს არის ის დღე, როდესაც რაიმე განსაკუთრებული კითხვის დასმას მე არ ვაპირებ. უბრალოდ ყველას გთხოვთ, რომ